სასამართლო რეფორმა და მიმდინარე აქტუალური საკითხები თემაზე საქართველოს სასამართლო გუშაგის სემინარი ჩატარდა. ექსპერტებმა ჟურნალისტებთან სისტემის საჯაროობასა და ბავშვთა უფლებების დაცვაზე ისაუბრეს. გაიმართა საქართველოს სასამართლოს ეფექტიანობის ინდექსის პრეზენტაცია. რეპორტიორებისთვის კი მოეწყო ფილმის ჩვენება, სადაც სასამართლო სისტემის საკითხები იყო განხილული. Ჩვენ მიმსჯელეთ მეტის წარმომადგენლებთან მართლმსაჯულებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ის პრობლემები განიხილეთ, რომელიც დღეს სასამართლოშია. გარდა ამისა, საქართველოს სასამართლოს გუშაგს ამ ორი დღის განმავლობაში შეხვედრები ჰქონდა სტუდენტებთან, ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან და ყველა ეს საკითხი ეხებოდა სასამართლოს რეფორმირებას, 12-პუნქტიანი გეგმის შესრულებას, ეხებოდა სხვადასხვა საკითხს, რომელიც მართლმსაჯულებასთან არის დაკავშირებული და იმ გამოწვევებზე ძალიან დეტალურად მიმსჯელეთ. მე ვსაუბრობდი, ეს იყო სასამართლო სისტემის საჯაროობა. აქ მთავარი პროცესი დაკავშირებულია საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობასთან. რამდენად თანმიმდევრულია სასამართლო სისტემა, რამდენად ასრულებენ ისინი კანდებლობით გათვალისწინებულ ვალდებულებას და დაინტერესებულ პირებს აწვდიან მოთხოვნილ ინფორმაციას. Ну რეალობა ასეთია ქვეყანაში, რომ უკვე წლებია, როდესაც სასამართლოების ნაწილი თითქოს და იმ მიზეზით, რომ მათ არ აქვს სათანადო ადმინისტრაციული რესურსი ინფორმაციის გასაცემად, შეუძლებელია მოთხოვნილი ინფორმაციის დამუშავება და გაცემა, ამ მოტივით უარს ამბობენ ინფორმაციის გაცემაზე. და როდესაც ადამიან შემდგომში დაინტერესებული პირები იწყებენ სამართლებრივ პროცესს, იმავე სასამართლოებში უწევთ პრაქტიკულად სარჩელების წარდგენა, რაც მინიმუმამდე ამცირებს უკვე გადაწყვეტილების ისე გამოტანას, რომ მათ მიიღონ ინფორმაცია.